შეიძლება თქვენ გეუბნებოდეთ მოგვარება ნაკლებად ხდებოდა პირველ და ერთი ოჯახის ერთად. მაგრამ საშუალო თუ გავამართლებ შეულო წარმოვიდგინოთ რომ შეასრულოს თავისი თავარი სტრატეგიული ფუნქცია. ანდიეთ ინფექტური ზეგავლენა უნდა ქონდეს ამ პროექტს. ყოველთვის მეტი საკუთარ მედიკამენტი იყიდოს, ეგარი გამოიტანოს. პირველ ჯანდაცვა უმნიშვნელოვანეს ერგოლი არის, ზოგადად ჯანდაცვის და დღეს გვექნება კონკრეტული საკითხების განხილვა. ერთი ახალდაწყებული პროექტის ქრონიკული დაავადებების მედიკამენტების უზრუნველყოფა, მეორე მიმდინარე ცეჰეპატიტის შესახებ და ასევე გვექნება იმ ცვლილებების წინასწარი გაცნობა, რომელსაც მოიაზრებს პირველად ჯანდაცვის რეფორმა. კვლავ პრეცედენტო მნიშვნელობის პროექტი წამოიწყო ჯანდაცვის სამინისტრომ. მედიკამენტები, რომლებიც ამ ბროშურაშია მოთავსებული ამ შემთხვევაში და რომლებიც შეიძლება რომ ამ პაციენტებმა მიიღონ, ეს არის მათთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის და ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი კონკრეტულად ამ პაციენტებისთვის, რადგანაც მათი სოციალური მდგომარეობა ძალიან მძიმეა და ეს მედიკამენტები ძალიან შეუმსუბუქებთ მათ ჯანმრთელობის მდგომარეობას.